მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევარ და ეთერშია საფრანცის კარიბჭეს ხალგურეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამ თვეში სამცხე ჯავახეთში ოჯახში ძალადობის ბრალდებით 39 პირი დააკავეს. დღეს ჩვენ ოჯახში ძალადობის თემაზე ვისაუბრებთ, ხშირ შემთხვევაში კი ძალადობის მსხვერპლი ქალია. ჩვენი გადაცემის სტუმარია სამცხე ჯავახეთის იურიდიული დახმარების ბიუროს კონსულტანტი დავით თელიაშვილი. მოგესალმებით დავით. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელებს. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გარდაშენება საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკისა, გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ ჩატარებულმა კვლევამაც აჩვენა, რომ ქალთა ძალადობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი არის თბილისსა და სამცხე ჯავახეთში სამწუხაროდ. როგორ ფიქრობ, დავით, რა არის სტატისტიკის ზრდის მიზეზი რეალურად? Ну, პირველ რიგში მინდა განმარტო, რომ ალბათ მეტი, ასე ვთქვათ, ქალების მხრიდან, ქალბატონების მხრიდან, ასევე სხვა ძალადობის მსხვერპლების მხრიდან მეტი გაცხადება ხდება ამის შესახებ, ანუ ხდება როგორც ძალოვან სტრუქტურებში, ასევე არსებობს, რა თქმა უნდა, ბევრი სხვა საშუალება, რომ სადაც შეუძლია სიტყვაზე მსხვერპლმა და რეკოს და მას გაუწევენ შესაბამის დახმარებას. მე მეცაც გეტყვით, ჩემი აზრით, სუფთა ლოგიკით რომ ვიმსჯელოთ, ხო? ჩემი აზრით, შემცირებულიც კი იქნება დარწმუნებული ვარ, რეალური ფაქტები დიახ, ეს უბრალოდ სტატისტიკა, ეს ციფრებია, დარწმუნებული ვარ, აქამდეც იყო, უბრალოდ ეხლა ვინაიდან უფრო და უფრო მეტი ადამიანი ლაპარაკობს ამის შესახებ, შესაბამისად მოძალადესაც უჩნდება ერთგვარი შიში იმისა, რომ თვითონ არ გაებას, ასე ვთქვათ, და არ მიიღოს, ასე ვთქვათ, სასჯელი მისი ჩადენილი დანაშაულისთვის, რაც, ну, ჩემი აზრით, კარგი არის გარკვეულწილად, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია მსოფლმხედველობის ჩამოყალიბება ჩვენთან, რომ დიახ, მუშაობა ჩემი აზრით არის აუცილებელი. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ სამუშაო, მიუხედავად იმისა, რომ თქვენი აზრით რეალურად ფიქრობთ, რომ ძალადობის ფაქტები უფრო ცირდება, თუმცა სტატისტიკის ზრდის მაჩვენებელი გვაქვს ქალების უფრო მეტი გახსნილობის და მიმართვიანობის ფონზე, მიუხედავად ამისა, თქვენ ფიქრობთ, რომ კვლავ არის სამუშაო იმ თვალსაზრისით, რომ ამაღლდეს ცნობიერება უფლებების შესახებ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ცალსახა, ну ცალსახად ვერ ვიტყვი, რომ აი ამას ვერავინ ვერ იტყვის, იმიტომ რომ ციფრები რეალურ ფაქტებზე არ არსებობს, ხომ? რეალურზე მაქვს უბრალოდ საუბარი, ეს 29 გამოვლენილზე და რეგისტრირებულზე. დიახ, გამოვლენილზე და რეგისტრირებულზე, თორემ ეს 39 ფაქტი სამ თვეში არ ნიშნავს, რომ მხოლოდ ეს 39 იყო დარწმუნებული ვარ, გაცილებით მეტი იყო და ამაზე ძალიან დიდი სამუშაო აქვს ქვეყანას ჩასატარებელი, რომ ეს აღმოიფხვრას. ჩემი აზრით, როგორ ფიქრობთ, ძირითადად თქვენს პრაქტიკაში თქვენთან არის ძალიან ხშირად მომართვიანობა, ალბათ არის ისეთი საქმეები, რომლებიც შესაძლოა სასამართლომდეც არ მიდიან და თქვენთან კონსულტაციის შემდეგ შესაძლოა ისეც რაღაცები გვარდება ხოლმე. დიახ, ხშირ შემთხვევაში უფრო რა ტიპის ძალადობასთან ძალადობა ხდება? ეს არის უფრო ფსიქოლოგიური, უფრო სექსუალური, უფრო ფიზიკური, აი რა ტიპის ძალადობაა? კი ბატონო, მოგახსენებთ მაგაზეც, რა თქმა უნდა, ну ამის სტატისტიკას არ არსებობს და გეტყვით რატომ, ანუ რა მხრივ არ არსებობს ახლა. ანუ ძირითადად ფაქტია, რომ ფიქსირდება ჩემი აზრით, ანუ ამ შემთხვევაში ფიზიკური ძალადობა. ფიზიკური ძალადობა ფიქსირდება, იმიტომ რომ ქალბატონები ამაში ერთგვარად დარწმუნებულები არიან, ანუ არა მარტო ქალბატონები, რა თქმა უნდა, რომ ეს არის დასჯადი. ხოლო რაც შეეხება ფსიქოლოგიურ ძალადობას, ამ შემთხვევაში გამოვლენა არის, რა თქმა უნდა, ნაკლები, იმიტომ რომ შეიძლება ფსიქოლოგიურად ძალადობდეს, ну იქნება ეს მეუღლე თუ ну სხვა ოჯახის წევრი, ხო? არის ამ ოჯახის წევრების ჩამონათვალი. შეიძლება ამ შემთხვევაში მომართვიანობა არის ნაკლები, თორემ დარწმუნებული ვარ, რომ დიდი ალბათობით ფსიქოლოგიური ძალადობა ჭარბობს ამ შემთხვევაში. ვიდრე სტატისტიკურად უფრო გვაქვს ფიზიკური ძალადობის ფაქტები, როგორც ფაქტები გამოვლენილი, იმიტომ რომ ეს არის გამოვლენილი და სწორედ ეს უფრო მარტივად ვლინდება, დამტკიცებაც უფრო მარტივია და ანუ როცა სახეზია სიტყვაზე დაზიანება, ხო, უტარდება ადამიანს ექსპერტ
კონკრეტიზა თუ კი ფიზიკური ტანჯვამან შეიგრძნო ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გაცილებით მარტივი ამის დამტკიცება და მომართვიანობა ამასთან დაკავშირებით არის მეტი. გქონია ხოლმე შემთხვევები, როდესაც აი მაგალითად ჩვენ ჟურნალისტებს პრაქტიკაში მუშაობის დროს ჩაგვიწერი ესეთი რესპონდენტი ქალები, რომლებიც შეიძლება ჩვენი შეფასებით ვერც კი აცნობიერებენ იმას, რომ ისინი რეალურად არიან ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლები. გქონია ასეთი შემთხვევა? ანუ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის რეალურად ეს პრობლემა, რომ შესაძლოა რეალურად ადამიანი, რომელიც არის ასე ვთქვათ იმ პროცესში, ვერ აცნობიერებს, რომ ის არის მსხვერპლი? დიახ, აი ფსიქოლოგიური ძალადობის შემთხვევაში ეს სწორედ რომ ყველაზე ხშირი შემთხვევაა. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ამაზე რა თქმა უნდა არანაირი სტატისტიკა ვერ იქნება უბრალოდ ამაზე სტატისტიკა, მაგრამ ჩემი აზრით მათ გაცნობიერებული არა აქვთ უბრალოდ, რომ ისინი არიან ძალადობის მსხვერპლები და ამაზე შეუძლიათ სიტყვაზე მიმართონ სამართალდამცავ ორგანოებს, ხომ? ეს ფაქტია, ესე დარწმუნებული ვარ, რომ ხდება. უბრალოდ რაც თქვი და კიდე გავიმეორებ, რომ ამ შემთხვევაში ვერ გძნობენ ისინი და ვერ ხვდებიან, ანუ ასე ვთქვათ, ვერ ხვდებიან ისინი მარტივად, რომ ვთქვათ, რომ არიან უბრალოდ ძალადობის მსხვერპლები. ეს პრობლემაა და ამ შემთხვევაში სამართლებრივი ცნობიერება და ზოგადად ცნობიერება ნამდვილად ასამაღლებელია და სამუშაო არის გასაწევი ძალიან დიდი და თუ ბევრი არასამთავრობო ასე ვთქვათ დაწერს ამაზე პროექტს და განახორციელებს, ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ თვლი რომ ამ შემთხვევაში არასამთავრობო სექტორსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა. ანუ არიან კი ბატონო სამართალდამცავები, დარწმუნებული ვარ რომ ნდობა უნდა გქონდეს, რა თქმა უნდა, უნდა დაუკავშირდეთ ძალადობის არსებობის შემთხვევაში და დარწმუნებული ვარ შესაბამისი რეაგირებაც მოყვება და მაგრამ ამ შემთხვევაში არასამთავრობო თვალსაზრისით უფრო ასე ვთქვათ შეიძლება შევადაროთ ესე რომ ან პოლიციაში მიმართვა არის ოპერაცია და მკურნალობა არის არასამთავრობო და პრევენცია, რა თქმა უნდა. დიახ, თუმცა ძალიან ხშირი ყოფილა შემთხვევა, როცა ქალზე ძალადობის ფაქტი ყოფილა, იგივე მსხვერპლებს გამოუთქვამთ ესე ვთქვათ საყვედური და პრეტენზია იმის შესახებ, რომ სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების მხრიდან არ მოჰყოლია შესაბამისი და ადეკვატური რეაგირება. მახსენდება რაღაცა ჩემს მიერ ბოლოს წაკითხული ერთ-ერთი ასეთი ფაქტი, როცა სამართალდამცავმა ურჩია, რომ რაღაცა ის მსხვერპლის შემთხვევა არ გაესაჯაროვებინა ქალს, რადგან მას ესე ვთქვათ ბრჭყალებში თავი მოიჭრებოდა და ასე შემდეგ. აი როგორ ფიქრობთ, ამ მიმართულებით რამდენად არის სამუშაო? ანუ ერთია ის, რომ საზოგადოებას აღუმაღლოთ ცნობიერება თუნდაც იმის შესახებ თუ რა უფლებები აქვთ მათ, მაგრამ მეორეა სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლები, რომლებმაც უნდა აღკვეთონ, გამოავლინონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით რამდენად აქვს სახელმწიფო სამუშაო, როგორ ფიქრობთ? დიახ, ანუ ამ შემთხვევაში რა ხდება? პირველი ადამიანი, ასე ვთქვათ, რომელსაც უნდა ენდოს ამ შემთხვევაში მსხვერპლი, ხო? არის ის ასე ვთქვათ სტრუქტურის წარმომადგენელი, რომელიც მივიდა ადგილზე და რომელიც ესაუბრება და უნდა შეადგინოს ოქმი, ხო, შესაბამისად. და ამ შემთხვევაში საზოგადოებაში მსგავსი რეპუტაცია, რომ აი სიტყვაზე ართხოვოს პოლიციელი იქნება თუ ეს პატრულის თანამშრომელი, ართხოვოს რომ აი გაასაჯაროს ან დაწეროს განცხადება ან დარეკოს, ამ შემთხვევაში აუცილებელია რომ მათ ესეთი რამ იქ არ გააკეთონ არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს რეპუტაციაზე აისახება, შესაბამისად მომართვიანობა ამ შემთხვევაში დაიკლებს და დაუბრუნდებით ისევ იმ საწყის მდგომარეობას, როცა მომართვიანება საერთოდ არ იყო და ჰქონდა ძალიან დიდი პრობლემა. სტატისტიკით პრობლემა არ ჩანდა, მაგრამ რეალურად ყველამ იცის, რომ ეს პრობლემა იყო და ამ შემთხვევაში რეპუტაციას ჩემი აზრით უნდა გაუფრთხილდნენ ამ ხრივ და აუცილებლად. ამ შემთხვევაში მიზეზი არის ის, რომ ეს საჯარო სამსახურების წარმომადგენლები ამ შემთხვევაში უგულისხმობთ იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს, პროკურატურას და ასე შემდეგ, ანუ ადამიანებს, რომლებსაც კავშირი აქვთ, ესე ვთქვათ, კავშირი აქვთ მოძალადესთანაც, მსხვერპლთანაც. არის პრობლემა უფრო მათი განათლება, არაკვალიფიციურობა, თუ ამ შემთხვევაში რაღაცნაირად ეს მენტალობასაც ხშირად ახსენებენ ხოლმე, ესე ვთქვათ,
როგორ ფიქრობთ, მაინც რა არის პრობლემა? Ну, ამ შემთხვევაში მენტალობაც კი ბატონო შეიძლება მოქმედებს, მაგრამ ამ შემთხვევაში პროფესიონალიზმზე, ხო, მენტალობა არ უნდა იმოქმედოს. თუ ესეთი შემთხვევაა, თუ პირი პროფესიონალია, მე შეიძლება, მე იურისტი ვარ, ხო, და კერძო პრაქტიკაც მქონია აქამდე, სანამ ბიუროში დავიწყებდი მუშაობას და ანუ ეს არის მე შეიძლება სიტყვაზე თუნდაც ჩემი რომელიმე მარწმუნებლის კლიენტის მიმართ არ ვიყავი კარგად განწყობილი იქიდან გამომდინარე რომ არ ვეთანხმებოდი მის ქცევას ხო მაგრამ ეს იმას ხომ არ ნიშნავს რომ მე ის სასამართლო პროცესზე არ უნდა დამეწვა ან ყველაფერი არ უნდა გამეკეთებინა იმისთვის რომ სიტყვაზე მას საწადელი მიიღო ხო იგივე შემთხვევაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ პოლიციელებთან ძალოან სტრუქტურებთან მიმართებაში და მათ წარმომადგენლებთან ანუ როდესაც ფორმა გაცვია და მიდიხარ პიროვნებასთან რომელიც არის ძალადობის მსხვერპლი იქ არ შეიძლება იყოს შენს მენტალურ შეხედულებებზე მე არ ვიცი ანუ დადასტურებული ფაქტი არ არის ფაქტი ანუ რომ მინდა დავიზღო თავი და ვთქვა რომ თუ ასეთი შემთხვევები არსებობს რა თქმა უნდა ეს არის პირველ რიგში არაპროფესიონალიზმის გამოვლინება იმიტომ რომ ის ადამიანი ამის შემდეგ უნდა დაიჩაგროს შეიძლება წლების განმავლობა შეიძლება წლებია ძალადობა მიმდინარეობს ძლივს გაბედა დარეკა და შენ მიდიხარ და ეუბნები რომ თავიდან იკეტება ასე ვთქვათ თავიდან ჩაიკეტება შეიძლება მეორედ არასდროს აღარ მოგმართოს უბრალოდ თუ ასე შესაძლოა საბოლოო შედეგი მოხდეს რა თქმა უნდა საბოლოოდ იანვრიდან დღემდე სამართალდამცავებმა ოჯახური დანაშაულის ბრალდებით ქვეყნის მასშტაბით არის საუბარი 855 პირი დააკავეს და 1052 პირზე შემაკავებელი ორდერი გამოსცეს საკმაოდ დიდია ეს ციფრები და მაჩვენებელი ძალიან საინტერესოა რეალურად რა სწრის შემაკავებელი ორდერები ვიცით რაც არის ამისი დანიშნულება მიზანი გასაგები მაგრამ რეალურად თუ ცვლის სურათს რეალურად რა თქმა უნდა ცვლის არსებობს ამის სამართლებრივი ბერკეტები რომ შეცვალოს თუ ეხლა დაარღვია პირმა შემაკავებელი ორდერის პირობები და ამაზე არავინ არ განაცხადა სიტყვაზე და ცნობილი არ გახდა ხო სამართალდამცავ ჯერერთი სამართალდამცავები ვალდებული არიან რომ ასე ვთქვათ ზედამხედველობა გაუწიონ რომ ეს შემაკავებელი ორდერი ასე ვთქვათ მოძალადემ არ დაარღვიოს ხო მაგრამ თუ დაარღვია და ამის შესახებ სიტყვაზე არ გახდა მათთვის ცნობილი ისინი რა თქმა უნდა ზომებს ვერ მიიღებენ თავარია ამის შესახებ გახდეს ცნობილი მათთვის და ამ შემთხვევაში მათ პირდაპირ კანონი ავალდებულებს რომ მიიღონ შესაბამისი ზომები ანუ არსებობს ნუ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობაც არსებობს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაც შემაკავებელი ორდერის დარღვევის პირობების დარღვევის შემთხვევაში და რა თქმა უნდა ეს შედეგს გამოიღებს შეუძლებელია რომ არ გამოიღოს თუ კი ასე ვთქვათ დაზარალებული სწორად მიუდგება საკითხს და რა თქმა უნდა ხელს დავუშვათ რაიმე გადაცემაში ამორდის გამოცემის შემდეგ მასზე მოძალადეს არ აქვს მნიშვნელობა ეს ვინ იქნება ჩვენ ამ თემაზე ძალიან ბევრი მასალა მოგვიმზადებია ოჯახში ძალადობის მათ შორის ნუ ქალზე ძალადობის საკითხსაც და აი მოკლედ ახალციხის ქუჩებში როდესაც გამოკითხეთ ადგილობრივების უმრავლესობა თუ რა შეიძლება იყოს მიზესი ქალზე ძალადობის მათი დიდი ნაწილი ამბობს რომ ეს არის უფრო სოციალური სიდუხჭირიდან გამომდინარე და ეკონომიკურ პრობლემებს ასახელებენ თქვენ როგორ ფიქრობთ ხშირ შემთხვევაში თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე რასთან შეხებათ სამსახურეობრივად ძალიან ხშირად გიხდებათ რა არის ხშირ შემთხვევაში მიზესი აი ამ ოჯახური ძალადობის აი თქვენი ესე ვთქვათ საერთო ანალიზი მოკლედ კი ბატონო მოგახსენებთ ანუ ამაზე რა თქმა უნდა ნუ ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს ოჯახში ძალადობაზე ძალიან ბევრია ეს მათ შორის არის თუნდაც სოციალური სიდუხჭირე მაგრამ არსებობენ ნუ არ არის ხო მარტო ასე ვთქვათ სიდუხჭირეში არსებულ ოჯახებში მხოლოდ ეს ძალადობა ხო მდიდარ ოჯახებშიც გვინახავს ეს არის უბრალოდ სამართლებრივი შეგნების ცნობიერების ამბავი რომ მაპროვოცირებელი ხომ არ არის მაპროვოცირებელი არის რა თქმა უნდა ეკონომიკური სიდუხჭირე არის ბუნებრივია მიზეზი გამართლება არ აქვს
აქვს ამ ძალადობას, მაგრამ მაინც ძირითადად რა არის? ხო, ანუ სოციალური სიდუხჭირე რამაც ასევე შეიძლება გამოიწვიოს, ასე ვთქვათ, პირის ალკოჰოლთან დამოკიდებულება და ამ ხრივას. ჩირია ეს ფაქტები, რომ აი დავშოთ, პირი ალკოჰოლ დამოკიდებულია და ის ამ დროს მისი ზემოქმედების დროს ჩადის და ნაშოლს ახლა ჩვენ ქონდა ბოლო შემთხვევა 3 დღის წინ მოხდა სოფელ სურში, როცა შვილმა დედას მიეყენა ფიზიკური შეურაცხყოფა, ზეწოლა და ის როგორც ადგილობრივები გიხსნით, ყელში ხელი წაუჭირა და რაღაცა ცდილობდა მის დახრჩობას, ასე ვთქვათ. ამ შემთხვევაში ის იყო ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ და ძალიან ხშირია ხოლმე შემთხვევა, როცა ესეც ხდება მიზეზი. თქვენ პრაქტიკაში როგორ არის? ჩემ პრაქტიკაში ძალიან ბევრი მიზეზი არის ხოლმე, მათ შორის ალკოჰოლზე დამოკიდებულება, შეიძლება დამოკიდებულებაც არ იყოს სიტყვაზე თვეში ერთხელ დალიოს, ხო, ადამიანმა, მაგრამ მაინც ანუ სიმთვრალე აქვს ცუდი, რომ ესე რო იყო და რო იტყვიან ხოლმე, ანუ მასზე მოქმედებს ძალიან ცუდად სიტყვაზე ეს ალკოჰოლი და ეს იწვევს მასში გარკვეულ აგრესიას და შემდეგ ხდება, ნუ, ძალიან ცუდი ფაქტები, რისი მოწმენიც ვართ ყველანი და რის აღმოფხვრასაც ასე ძალიან ვცდილობთ. ძალიან ბევრი გახმაურებული საქმე გაგუშუქებია ჩვენ, რომელიც ეხებოდა ქალზე და ასე ვთქვათ ფიზიკურ ზეწოლას და ორი ასეთი ფაქტი აქვს მონიშნული. ერთი ეს არის, როდესაც ქმარმა ცოლი დაჭრა და შემდგომ ფიზიკურად სიდედრზეც იძალადა და მეორე შემთხვევა იყო, როდესაც ქმარმა ცოლი ქამრით სცემა. შესაძლოა გახსოვდეთ ორივე. უბრალოდ რატომ მომყავს ეს ორი მაგალითი? ერთ შემთხვევაში პროკურატურამ ცოლის დაჭრაში, ბრალდებული შემთხვევაში პროკურატურამ განაცხადა გადაჭრით, რომ არ გააფორმებდა საპროცესო გარიგებას ბრალდებულთან. მეორე შემთხვევაში სასამართლომ, ქამრით ცემის შემთხვევაში სასამართლომ ბრალდებული დარბაზიდან გაათავისუფლა და პირობითი მსჯავრი მიუსაჯა და ერთი წელი ის დავუშვათ სახლში იქნება. ბუნებრივია ჩვენ გვესმის დანაშაულის სიმძიმე და გასაგებია, რომ სხვადასხვა კატეგორიის დანაშაულია, ამაზე არ ვდავთ. თუმცა რაში მდგომარეობს ჩემი შეკითხვა? რადგან ასეთი მზარდია სტატისტიკა და რადგან სახელმწიფო სტრუქტურები აცხადებენ, რომ პრიორიტეტია მათთვის ქალზე ძალადობის დასჯა და ასე შემდეგ, ხომ არ ფიქრობთ თქვენ, რომ უნდა ჰქონდეს რაღაცნაირად ერთიანი პოლიტიკა სახელმწიფოს მსგავსი ტიპის დანაშაულებთან მიმართებაში? გასაგებია, რომ ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში სასამართლომაც და პროკურატურამაც კანონის ფარგლებში მოქმედა, ბუნებრივია ის გააკეთეს, რისი გაკეთებაც კანონით შეძლოთ, მაგრამ ხომ არ ფიქრობთ, რომ უფრო სრული სიმკაცრით დასჯა უნდა იყოს და ასე ვთქვათ, ანუ გამოსავალი, ხო? გამოსავალი ხომ არ არის ეს? გაცრავად. ხო, გასაგებია შეკითხვა, ძალიან კარგი შეკითხვა. ამ შემთხვევაში რა შეიძლება ვთქვათ, ხომ? გავიხსენოთ, ასე ვთქვათ, რამდენად კანონის გამკაცრება ზოგადად რამდენად იწევს დანაშაულის შემცირებას, ხო? როგორც სრული სიმკაცრით დასჯა, კი ბატონო, კი ბატონო, დანაშაულებას ესე რომ ვთქვათ. დიახ, ამ შემთხვევაში კი. ამ შემთხვევაში ხშირად ასეთ პრაქტიკას ხოლმე აქვს მყისიერი ეფექტი, ანუ რაღაც თვეების განმავლობაში, როგორც წესი ხოლმე, და შემდეგ, როდესაც ამის გარშემო, ასე ვთქვათ, ლაპარაკი ცხრება და ესეთი მდგომარეობა აქტუალობას როცა კარგავს, შემდეგ ისევ და ისევ იწყება თავიდან, ასე ვთქვათ, ამ დანაშაულის ზრდა. ამ შემთხვევაში ვთვლი, რომ დანაშაულის ესე ვთქვათ, ასე ვთქვათ, ნაჯახით დასჯა იმ პიროვნების, ხო, ბჭყალებში რომ ავიღოთ, ხო, ჩემი აზრით, ანუ რამდენად საჭირო ასეთ დროს რომ სრული სიმკაცრით გამოვიყენოთ ეს კანონი, რის საშუალებასაც გვაძლევს კოდექსი? კანონს დაუშვათ ის მაინც რაც გვიწერია კანონში. კი ბატონო. ანუ კანონი, ანუ საზღვა, კი ბატონო, სიტყვას გასაგებია. ეს რა თქმა უნდა გამომდინარეობდეს თითოეული საქმისგან დამოუკიდებლად. ვერ ვიტყვი რომ
რომ სიტყვაზე სახელმწიფოს ამ შემთხვევაში ნუ სასამართლოს აქვს საბოლოო სიტყვა. სასამართლოს რა თქმა უნდა ჰქონდეს ერთნაირი მიდგომა გარკვეულწილად, მაგრამ ყოველი საქმე არის გარკვეული სპეციფიკის მატარებელი, რაც განასხვავებს მას სხვა საქმისგან, ხო? ეს შემთხვევაში ეს ორი საქმე იმის ნიშნა, ანუ არ შევადარეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ დავუშვათ ტოლობის ნიშანი არ დაგვისვამს ამ საქმესთან. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სხვადასხვა დონის, ასე ვთქვათ, დანაშაულია, ანუ არა იურიდიულად, არამედ ზოგადად ადამიანურად სუბტა, ხო? ხო, ამ შემთხვევაში ვთვლი, რომ შეუძლებელია საკითხს მიუდგე ერთიანად, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მოსამართლე გადაწყვეტილებას იღებს შინაგანი რწმენის საფუძველზე. თუ მას რა შთაბეჭდილება შეექმნება კონკრეტულად ამ შემთხვევაში ბრალდებულზე, შემდგომში ალბათ მსჯავრდებულზე, ხო? და იმის მიხედვით განსაზღვროს მან საჯელი. ანუ რამდენად საჭირო ამ პირის სიტყვაზე რამდენიმე წლით გამოკეტვა, ხო? თუ კი არ არსებობს სიტუაციის დანაშაულთა ერთობლიობა ამ შემთხვევაში, რამდენად ასე ვთქვათ, მიზან შეწონილი იქნება ამ პიროვნების მკაცრად დასჯა. ანუ ამ შემთხვევაში ის კი არ წყვეტს, რომ აი მოსამართლე არ წყვეტს იმას, აი სხვას აჩვენოს სიტყვაზე, რომ აი ესე დაგემართებათ, თუ კი აწი დანაშაულს ჩაიდენს, ხო? მოსამართლისთვის იმ დროს დგას მხოლოდ და მხოლოდ ერთი საკითხი: იმ კონკრეტულ პირმა რამდენად ჩაიდინა დანაშაული და განსაზღვროს იმისი სასჯელი, რა არის ადეკვატური. აი რაღაცნაირად ჩემი კითხვის შეკითხვის გაგრძელება იქნება და ალბათ უფრო ცხადად გამოჩნდება, რას გულისხმობ. ახლა დანიშნულმა ოლქის პროკურორმა სამცხე ჯავახეთის შოთარი ჟამაძემ სამხრეთის კარიბჭის არ მიცემულ ინტერვიუში განაცხადა, რომ პროკურატურა ქალზე ძალადობის ფაქტების შემთხვევაში არ გააფორმებს საპროცესოს ბრალდებულებთან, ნუ მსჯავრდებულებთან, ბრალდებულებთან. საინტერესოა, როგორ ფიქრობთ, რას შეცვლის პროკურატურის მსგავსი მიდგომა თუ ამართლებთ თქვენ ამ მიდგომას? დიახ, მე სამწუხაროდ ეს ინტერვიუ არ წამიკითხავს, მაგრამ თუ ეს ესეა, ვთვლი, რომ გარკვეულწილად პროკურატურა ამ შემთხვევაში იზღუდავს თავის თავს და რას გულისხმობ ახლა ხშირ შემთხვევაში, ანუ ძალადობას აქვს, ასე ვთქვათ, თავის სიმძიმე, ხო? არა, ზოგ შემთხვევაში სიტყვაზე დაზარალებული საქმს ნაკლებად მძიმე დაზიანება, ზოგ შემთხვევაში სხვადასხვა სიმძიმისა დანაშაულის ბრალით. რა თქმა უნდა. და ამ შემთხვევაში ცალსახად იმის თქმა, რომ მოძალადებთან ამ შემთხვევაში პირობით, ასე ვთქვათ, ანუ საპროცესო შეთანხმებას არ გააკეთებენ, ეს ანუ მოლაპარაკებები არ წავლენ არანაირ შემთხვევაში. ხო, ნუ ეს ჩემი აზრით, უბრალოდ ეს თვითონ პროკურატურას შეზღუდავს, იმიტომ რომ ყველა საქმე როგორც შემოთქვით არის ინდივიდუალური. პროკურატურა შეზღუდავს, თუმცა როგორ ფიქრობთ, ზოგადად რას შეცვლის? თუ შეცვლის რაიმე, თქვენი აზრით? შესაძლებელია შეცვალოს, მაგრამ ვთვლი, რომ ჩემი აზრით, როგორც მოქალაქის აზრით, ვთვლი, რომ ამას დიდი შედეგი მაინც და მაინც არ ექნება. ჯერ ანუ რამდენი წაიკითხავს, ასე ვთქვათ, ამ პროკურატურის განცხადებას, მანამდე სანამ სიტყვაზე ძალადობას, ასე ვთქვა, ჩაიდენს, ხო? მეორე ცერტი ამბობდი თქვენ, ანუ ერთის, ასე ვთქვა, უხეშად რომ ვთქვა, სამაგალითოდ დასჯა, ეს არ არის იურიდიული ტერმინი, მაგრამ ის გამოვიყენებ, რამდენად იქნება პრევენცია იმისთვის, რომ დავუშვათ იმ კორპუსში ან იმ უბანში ან იმ თემში ვიღაცა სხვამაც იგივე არ გააკეთოს? კი ბატონო, ეს, ნუ რა თქმა უნდა, გარკვეულ წილად შეიძლება იყოს პრევენცია, შეიძლება იყოს, მაგრამ ამას არ ექნება ჩემი აზრით უბრალოდ გრძელვადიანი ეფექტი. ეს არის და ეს მეტი. ერთი ბრალდებული, სადა უბრალოდ მოძალადის ამ შემთხვევაში დასჯა, და მეორეა, როცა ის ტოვებს საპატიმროს საშელახსულების დაწესებულებას და ის ბრუნდება უკვე შესაძლებელ, ნუ ზოგი ოჯახში, მაგრამ ყველა შემთხვევაში საზოგადოებაში. როგორ ფიქრობთ, როგორი უბრუნდება ის საზოგადოებას? ანუ ამ შემკითხვას უფრო ვსვამ იმ ჭრილში, რომ ისე
ჩემს წინაშეკითხვებთან კავშირში, რამდენად არის გამოსავალი ადამიანის სრული სიმკაცრით დასჯა, თუნდა იფიქროს სახელმწიფო რაღაცნაირად რეაბილიტაციის ცენტრებზე. ერთია მსხვერპლი და მსხვერპლის რეაბილიტაცია, თუმცაღა მოძალადესაც სჭირდება რეაბილიტაცია, თუნდაც იმისთვის, რომ მან კიდევ ხელმეორედ არ გააკეთოს ის, რაც უკვე გააკეთა. როგორ ფიქრობთ თქვენ? ჩემი აზრით ლოგიკურად რომ მიმსჯელოთ, ამ შემთხვევაში ადამიანი გამოდის საჯელახსრულების დაწესებულებიდან უბრალოდ გაბოროტებული, ხო? ну როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ანუ ბევრჯერ გამიგონია და უთქვამთ რომ აი ყოველ დღეს იქ გატარებულს ვითვლიდი იმისთვის რომ გამოვსულიყავი და შური მეძია იმისთვის რომ სიტყვაზე ამ შემთხვევაში დაზარალებულმა განაცხადა ამის შესახებ, ხო? ამიტომ ამისთვის ვინც ამხილა, კი ბატონო. და ამ შემთხვევაში ჩემი აზრით უპრიანი იქნება თუ კი ასე ვთქვათ, ინტენსიურად იქნება მასთან ფსიქოლოგის გასაუბრება. კურსები თუნდაც, კი ბატონო, ფსიქოლოგებმა მოძალადე ექნება მას გულისხმობთ. კი ბატონო, ცალსახად, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა ასე ვთქვათ, არ ითვალონ დღეები იმისთვის რომ გამოვიდნენ და კიდევ ერთი დანაშაული ჩაიდინონ, იმიტომ რომ ბევრი უბრალოდ ხელს ჩაიქნევს ხოლმე ცხოვრებაზე და მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზანი ამოძრავებს, რომ შური ძიოს იმ პიროვნებაზე, ვინც მასზე განაცხადა და ან და განახორციელა ზარი 112-ში. დიახ, და თითქმის ჩვენი გადაცემის დრო მოიწურა. ბოლო შეკითხვა მექნება რაღაცნაირად, რომ ესე ვთქვათ, შევაჯამოთ მთლიანობაში, რაში ხედავთ გამოსავალს? ეს არის კანონის გამკაცრება, ეს არის განათლება, ეს არის საინფორმაციო კამპანიები, ან რაში ხედავთ გამოსავალს? კი ბატონო, ამას ჭირდება აბსოლუტურად კომპლექსურად ყველაფერი. ანუ უნდა ამაღლდეს ცნობიერება, ამაზე უნდა იმუშაონ როგორც სახელმწიფო ორგანიზაციებმა, ასევე არასამთავრობოებმა. ანუ არასამთავრობოებს ძალიან დიდი წვლილი შეტანა შეუძლიათ ამაში, იმიტომ რომ ნუ სახელმწიფო ორგანოები ცოტა შეზღუდული არიან, ასე ვთქვათ, განსაზღვრული აქვთ კონკრეტული ბიუჯეტი და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში, როცა არასამთავრობო პროექტს წერს, იქ თვითონ შეუძლია განსაზღვროს თავისი, ასე ვთქვათ, მოქმედებები და მიზანი, ხო, რაც უნდა მიაღწიოს. და ჩემი აზრით ამ შემთხვევაში არასამთავრობოებმა ცოტა მეტი არა უნდა იმუშაონ, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს აკეთებენ. და ჩემი აზრით ამ მხრივ რაც უფრო მეტი პროექტი დაფინანსდება იგივე ევროკავშირისგან, გაეროსგან არის, ხო, ასევე საელჩოები სხვადასხვა, რომელიც აფინანსებენ მსგავს პროექტებს. და ჩემი აზრით ამ მხრივ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე ძალიან დიდი მუშაობა უნდა მოხდეს, რომ დანაშაულამდე არ მივიდეს საქმე. კი ბატონო, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. პასუხობდით მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ კვირის აქცენტის სტუმარი იყო სამცხე-ჯავახეთის იურიდიული დახმარების ბიუროს კონსულტანტი დავით თელიაშვილი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გიყურეთ და გმადლობთ რომ გვისმენთ. ნახვამდის.